საქართველოს სასამართლო სისტემას დღეს კიდევ ერთი ახალი მოსამართლე შეემატა. ფიცის დადების ცერემონია უზენაეს სასამართლოში გაიმართა და მასზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები, ასევე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ახლა დანიშნული მოსამართლე ქეთევან მესხიშვილია. მას როგორც სამეცნიერო სფეროში მოღვაწეობის, ისე პრაქტიკული სამართლებრივი საქმიანობის ხანგრძლივი გამოცდილება აქვს. საბჭომ გადაწყვიტა, რომ მოსამართლედ დაენიშნა ქალბატონი ქეთი მესხიშვილი, რომელმაც წელს დაამთავრა იუსტიციის უმაღლესი სკოლა და როგორც მე აღვნიშნე, იგი ძალიან გამორჩეული იყო ყველა დანარჩენი კონკურსანტისაგან თავისი წარსული გამოცდილებით, თავისი ცოდნით, პროფესიონალიზმით, კვალიფიკაციით. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იგი უნდა გამختارიყო მოსამართლე და მე მგონი ძალიან კარგი არჩევანი გავაკეთეთ. მოულოდნელი იყო ჩემთვის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეობა. ეს არის მოსამართლის მაღალი სტატუსი, რომელიც ძალიან კარგად მაქვს გაცნობიერებული, შეგნებული და ეს პასუხისმგებლობა ასახული იქნება ჩემს მიერ ხელმოწერილ ყველა დოკუმენტში. მით უმეტეს, რომ პასუხისმგებლობა უმაღლესია, როდესაც პირდაპირ სააპელაციო სასამართლოში ინიშნება.